ლანჩხუთის პოლიციის თანამშრომელი ნოდარ ველენჯაშვილი სამსახურებრივი მოვალეობის შესრულების დროს დაიღუპა უბედური შემთხვევა ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის სოფელ ჯურუყვეთში მოხდა. სოფელში საქონლის ქურდობის ფაქტთან დაკავშირებით ადგილობრივებმა პოლიცია გამოიძახეს ველენჯაშვილი პიკაპის ტიპის საპატრულო ავტომობილით სოფლის მიმართულებით წავიდა. რკინიგზაზე პოლიციელის ავტომობილს ელმავალი დაეჯახა. თვითმკვლელების განცხადებით შეჯახების შემდეგ პოლიციის ავტომობილი დაახლოებით 25 მეტრზე გადავარდა, რის შემდეგაც ხევში გადაიჭიღა. ნოდარ ველენჯაშვილი ადგილზე სასწრაფო სამედიცინო დახმარების მისვლამდე გარდაიცვალა. ავტომობილიდან გარდაცვლის გამოყვანა მხოლოდ სპეციალური ტექნიკის ჩარევის შემდეგ მოხერხდა. დაახლოებით 17 საათზე და 50 წუთზე იყო საშინელი ხმა, ჯერ სიგნალი იყო, სიგნალი და მე ამ სიგნალს მოყვა ხმა ორი რაღაც. ხო და გამევიქეცით მეზობლებმა, მევედით, დაქვცა ეს ცუდი ამბავი, საშინელი ამბავი და დაარტყა მატარებელმა იმას პოლიციის მანქანას, პიკაპს. დაგვიყავი და ხმა იყო ძალიან დიდი და რო გამოხიჭე ბუღი იყო და მერე ხალხი შეეტრებოდა. ძალიან დიდი ბრახმის მქონდა, მოვიდა ასეთი სიტუაცია დამხვდა და ძალიან შესანიშნავი პიროვნება იყო, ვინც მოკვდა და გარდაიცვალა, როგორც მე ვიცი, ძალიან შესანიშნავი რაიონს უყვარდა.